Ვიყოსო მეგობრებო, ისევ კონსერვატორიაში ვარ და რომიცოდეთ სად ვარ. ეს არის ვაკაში ერთ-ერთი ყველაზე სიმპატიური ადგილი, როგორც რესტორანია და მას ჰქვია Beef Stroganoff. წარმოგიდგენიათ? ჩვენი მეგობარი ნიკალალიაშვილი, ზაზა შათრიშვილი და მე ჯაჯური ჯავა. ნუ გზა როხაძე. ესე თქვით, ჩვენი სტუმარია დღეს ყველასთვის კარგად მოგვიგე გოგა ხაინდრავა, ჩვენი მეგობარი. და არ ვიცი საქართველოში თუ არსებობს რაიმე პროცესი, რომელშიაც ამ ადამიანს, ამ მოღვაწეს, ამ ხელოვანს არ მიუღია მონაწილეობა. ეხლა მაგას ტიპ შეკითხა რა. საჩვენი კანონმდებლობით აკრძალულია პოლიტიკური პარტიების დაფინანსება საზღვარგარეთის წყაროებიდან. იქნება ეს უცხო ქვეყნები, სახელმწიფოები, ფონდები თუ კერძო პირები. რატო? იმიტომ რომ არ მოხდეს ქართულ პოლიტიკაში უცხო ქვეყნის ინტერესების გატარება. რა ძალიან სწორი კანონია. თუ კი არასამთავრობო ორგანიზაცია ბევრ პოლიტიკურ პარტიაზე მეტად უფრო ახდენს გავლენას ქართულ პოლიტიკაზე, იმის დაფინანსების აკრძალვა რომ მოხდეს კანონმდებლობით საზღვარგარეთ. ახლა არ თქვი აკრძალულიაო? არასამთავრობო ორგანიზაცია, პარტიები აკრძალულია. NGO-ები, რომლებიც ბევრ პოლიტიკურ პარტიაზე უფრო მეტად გავლენიანები არიან და ახდენენ მართლა ხელსაყრელობა ქართულ პოლიტიკაში. აი მაგათი დაფინანსება რომ შეიძლება უცხოეთი კანონმდებლობის დონეზე. აი ამისი შესაძლებლობა რატო არ ხელს აი დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის ალბათ დღეს ფავორიტ თემა. მე ვფიქრობ, რომ დღეს საქართველოში ორი ძირითადი თემა, რაც ამოხრუჭებს საქართველოს სახელმწიფოს განვითარებას და პრობლემებს ქმნის. ეს ყველაფერი ფსევდოლიბერალიზმთან არის დაკავშირებული, რომელიც არის ძირითადი პრობლემა მსოფლიოსი და რომელმაც ჩემი ღმართმენით მიიყვანა იმ უმძიმეს კრიზისამდე, რა კრიზისიც არის მსოფლიო და ყველანი ხედავთ, რომ პრაქტიკულად ატომური ომის პირას გევარდ. ვირტუალური ომის პირას გევარ, იმიტომ რა წურჩი და აჭერს ის ღილაკს არავინ არ იცის და პასუხად რასაც მიიღებს, ყველამ კარგად ვიცით, ხო? ეხლა მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. ეს ფსევდოლიბერალიზმი, რომელმაც უკაცრავად და უკანალში გაცვალა მთელი მსოფლიოს ინტერესები. თავარი ბაირაღი იყო უკანალი და აბა მივყვეთ იმას უკან. პრესა და არასამთავრობო ორგანიზაციები მაგის ნაწილია. ისევე, როგორც ეს პრესა და არასამთავრობო ორგანიზაციები ჩემი ღმართმენით არის საგარეო დაზვერვის ნაწილი ნებისმიერი სახელმწიფოსთვის. ამიტომაც იხარჯება უამრავი ფული. მე თქვენ თუ გახსოვთ, ამასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული კვლევა მქონდა ჩემ შვედ კოლეგებთან ერთად, შვედ ჟურნალისტებთან და ეს საკითხი იხებოდა ერთ-ერთ ყველაზე დიდ კორუფციონერ სოფლიოში, ეს არის კარლ ბილზი, ყოფილი შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, შემდეგ პრემიერ-მინისტრი. და ადამიანი, რომლის პოლიტიკური კორუფცია მაის ზვარი არის ის. მაის ბაგას ძალიან სერიოზული მხარდამჭერი ძალები ყავს სოფლიოში, არც ეს არის ჩემთვის გასაკვირი. არც ის არის ჩემთვის გასაკვირი, იქ შევეხე და ძალიან ღრმად ამ თემას და ორი სიტყვით დუგნებავთ მე მოგა. რომ სხვადასხვა ქვეყნები მეგობრული, ამხანაგური, მეზობლური თუ როგორიც გინდა ჩვენს გარშემო ცდილობენ, რომ საქართველოსი გავლენის სფეროები ქონდეთ. ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი მსოფლიო პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია და ამაზე ეხლა აღშფოთება არის სასაცილო. ეხლა თუ ლაპარაკობ ამაზე, ეს უნდა იცოდე, რომ ესეა მოქალაქემაც და მით უმეტეს ხელისუფლების წევრებმაც, რომ ეს ესე იქნება. ამიტომ იხარჯება ასეულობით მილიონი დოლარი იმისთვის, რომ შეიქმნას აი ესეთი ჯგუფები, რომელსაც ძალიან ლამაზად დაარქვეს არასამთავრობო სექტორი და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ეგეთი აქტიური სექტორი არც ერთი არ არის. საქართველოში არ არის პრაქტიკულად არც ერთი საკითხი, რომელშიც ისინი პირდაპირ არ მონაწილეობდნენ და ასე ვთქვათ, არ ცდილობდნენ გავლენის მოხდენას ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებაზე და მინდა გითხრათ, რომ ქართული ხელისუფლება ყველა ეპოქაში და დღესაც მისდა უნებურად ხანდახან მიყვება, ასე ვთქვათ, ამ მეინსტრიმს. მე მაგას ლიბერალიზმის სკოლა დავარქვი ამ ხოდა. ეხლა მე გეტყვით მეორეს, ხო? ძალიან მარტივი მაგალითია აქა რა. კარ ბილდი როცა იყო საგარეო საქმეთა მინისტრი შვედეთის, საქართველოში იყო 14-ე. მაგრამში მე დავინტერესდი მაშინ, რომ მეთქი რა ურთიერთობები აქვს შვედეთს და საქართველოს ისეთი ერთმანეთში, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი იყოს 14-ე. ეხლა თურქეთთან ყველაზე დიდი ვაჭრობა გვაქვს და ძალიან მჭიდრო კავშირები გვაქვს, ძალიან მჭიდრო კავშირები გვაქვს თქვა ჩვენ მეზობლებთან, აზერბაიჯანთან. 14-ე აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრი, ვაფშე ყველა მინისტრი ერთად არ არის 14-ე. აღმოჩნდა, რომ ეს ბატონი ბილდი იყო პირადი სტუმარი სააკაშვილის, კურძენს კრეფდნენ ერთად, მაგრამ არა მარტო კურძენს კრეფდნენ.
იმიტომ რომ მისი კომპანია კოაბი, რომელიც ასე ვთქვათ, ვითომდა რაღაცა იმებს, რა ქვია, რჩევებს აძლევდა სხვადასხვა ქვეყნის ხელისუფლებებს, ჰქონდა კონტრაქტი გაფორმებული სააკაშვილის მთავრობასთან და ამ კონტრაქტის მიხედვით 300,000 ევროს იღებდნენ ყოველ თვე. და მაშინ, როდესაც კარ ბილდი უკვე გადავიდა საგარეო საქმეთა მინისტრად, თავისი მოადგილე დატოვა ამ კომპანიის დირექტორად და რეალურად ეს იყო ქრთამი, რომელსაც ქართული, ასე ვთქვათ, ხელისუფლება სააკაშვილის აძლევდა ბილდს იმისთვის, რომ და გეტყვით ახლა რისთვის. ერთი არის ეს ლობირება საერთაშორისო დონეზე, ბუნებრივია სხვადასხვა ინსტიტუტებში, სადაც კარ ბილდი იყო ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, მიღებული, იმიტომ რომ ზურგს უმაგრებდა სერიოზული ორგანიზაციები. და მეორე ეს არის, ასე ვთქვათ, აი წყარო მივადგენთ, სიდა ძალიან კეთილშობილი ორგანიზაცია, რომელიც მთელ მსოფლიოში ეხმარება გაჭირებულებს, ბავშვების პრობლემას, იქ რაღაცა სამედიცინო რაღაც უამრავ პრობლემას. პრაქტიკულად განაგებდა და ფლობდა ამ სიდას ბიუჯეტს საგარეო საქმეთა სამინისტრო. და იქიდან აღმოჩნდა, რომ მაგალითად ქალბატონი გიგაურის გამჭვირვალე საქართველოს იმაზე სხვადასხვა ევრაზიული ფონდის და სხვადასხვა იმ ფონდის მიერ შექმნილი კიდე ფონდის და იმ ფონდის მიერ შექმნილი კიდე ფონდის ეკაგი გიგაური დიდი სქემა და ეგაც გაშიფრული გვაქვს მთლიანად. მაგალითად ეკაგი გიგაურის ორგანიზაცია მიიღო დაფინანსება $15 მილიონი. ეხლა მე მაინტერესებს, რა კვლევებს აკეთებენ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ისეთ მნიშვნელოვანს, რას მუშაობენ, რას ქმნიან ისეც, რომ ამხელა ფულს იღებენ. ბუნებრივია, ჩემთვის აბსოლუტურად დასაწყისშიც გასაგები იყო, მაგრამ მე სულ უფრო და უფრო ნათელი გახდა, რომ ზუსტად ესენი არიან იმ $15 მილიონი. მილიონი თუ იმ დასაყრდენისებრია? აბა, მე ვსურს საბუთები მაქვს ხელში. მერე და ესენი არიან ზუსტად ის გავლენის სფეროებში დამკვიდრებული ძალები. მე აღმოჩნდა, რომ პრაქტიკულად მთელი რეგიონალური პრესა დაფინანსებულია არასამთავრობო ორგანიზაციებით, ამ არასამთავრობო ორგანიზაციებით. ესე იგი, ვალდებულები არიან ამაწინაში, ცხოვრობენ მათი პულით. და თქვენ კარგად იცით, რომ ვინც იხდის შამპანიურს, ის უკვეთავს შემოპარგო, ეს ხო ცნობილი ფაქტია. ამიტომ ვიძახი, ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს არ არის ბოროტად გამოყენებული და უამრავი კეთილშობილურ ფუნქციას ასრულებენ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები. მაგრამ ისინი ვიცნობთ ჩვენ მაგათ, არ ვიცნობთ, იმიტომ რომ ისინი სხედან თავისთვის მუშაობენ, თავი რაც საჭიროა იმას აკეთებენ. ვის ვიცნობთ? აი ზუსტად იმათვის, ვინც ყველაზე მყირალები ვინც არიან და ამის ნათელი მაგალითი არის, ასე ვთქვათ, ეკაგი გიგაური გამჭვირვალეობა საქართველოს, რომელიც ყველა ჩვენთაგანისგან გამჭვირვალებას მოითხოვს და თვითონ როგორი რას წარმოადგენს, როგორი გამჭვირვალე, ამას ქართულ საზოგადოებას ძალიან მალე ვაჩვენებ, რას წარმოადგენს და საიდან წამოვიდა. აი ამისთვის, აი ამ რომ მორბილდეს ეს ქვეყანა, რომ უფრო მარტივი, ასე ვთქვათ, ის იყოს, რა ქვია, ა? მარტივი სამართავი. მარტივი სამართავი, მაგისთვის ხავთ ეს ძალები აქა და აფინანსებენ კიდეც. ლეგალურია, ლეგალურია. დასაშვებია, დასაშვებია. ჩვენთვის მისაღებია, ნუ როგორც ჩანს ამ საზოგადოების მისაღებია. ჩემთვის სურათი ნათელია და მე ამის შესახებ ლაპარაკობ და ამას მიუძღვენი მთელი სასამართლო, რომელიც ასე ვთქვათ, ამ დღეებში დაიწყო. აი გუნდა მეკითხა, გაგზავნა ჩამული ხარ პროცესში, ეგ გინდოდა? ეხლა კიდე მე არ მინდოდა გიგაურს გინდოდა? მე შაირი მე არ მინდოდა შენამდე. შენ როგორ გამოგი ვაიცი? თაგმა თხარა თხა თუ იმას გამოვიდა? იმას გამოვიდა. აი რა პროცესია? პროცესია ძალიან საინტერესო. ქალბატონმა გიგაურმა მიჩივლა იმაზე, რომ მე ვთქვი, რომ ანუ მერაბიშვილმა მაგას მიცა რიგარეშე კაპიტნის წოდება და დააჯილდოვა. ესე გოგო ეგ საამაყო არ არის კაპიტნის წოდება? ნუ ვისთვის არის, ვისთვის არა. გააჩნია ვინ მოგცა ეს ჯილდო თუ რა თქმა უნდა. მეც მაგრამ რამდენიმე ჯილდო და არ მალავ და ზუსტად ვეტყვით რატომ მომცეს. გიგაური არ ეძახის. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ მიჩივლა სასამართლოში, სასამართლოში არ მოდის თვითონ. და რო ვეკითხები, რომ მეთქი რა თქმა უნდა მაგას სასამართლო გამოდი და თქვი რაში მოგცეს ჯილდო, არ ეძახის. სოცხალი, რაში აღმოჩნდა რა? რომ ეს ბრძანებები კი მოვასწარით და მოხსენით საიტიდან, სადაც იყო ატვირთული. მაგრამ мотиваცია და დოკუმენტაცია იმის დამადასტურებელი თუ რაში არის გადახდილი ეს ჯილდოები, აღმოჩნდა რომ აღარ არის. განა, განა,
ეს პასუხი მოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ განადგურებულია. განადგურეს? განადგურეს და ეხლა მიდის პერიოდში? არ ვიცი, არა, მანამდე ეთქობა და თუ შეიძლება კოჰაბიტაციის პერიოდში არც ზუსტად არ ვიცი როდის. ზარება ჩვენი ნორმატიული აქტია, როგორ შეიძლება განადგურეს და ეხლა მიდის მოკლევა, ვიღაც ადამიანზე მოკლევა მიდის რომ მაგან განადგურა, რატო განადგურა და როგორ განა. ყოველ შემთხვევაში სასამართლოში ესეთი ამბავი მოვიდა. და ეს მოიტანეს. არა თუ გონ იცი როგორ არის, აი ზაზა შენთან ხშირად გონი ამ თემაზე ლაპარაკი. აი პირდაპირ სახარებისეული, აი პირდაპირ აი პოსტულატები გლინდება რა, აი პირდაპირ ცხოვრებაში. გეუბნება რომ ნუ იფიქრებ იმაზე რა ელაპარაკო, იქ რომ მიხვალო, იმიტომ რომ მე მოგცემ სიტყვას რა უნდა თქო. და რო ამბობენ ხოლმე რომ ღმერთმა დააბრმავა რა, აი ყოველთვის ფიქრობდი, აი ყველაზე კაი მაგალითები კონკავშირელზე, ღვთისმშობლის ხაცურა ტყვეები დაუჩინა და ბევრს ეკითხება, აბა რა მეკითხა ღმერთმა? რა უნდა ვიკითხოს მე? რა ვიჟა? შეუბედურდა ესე გაჩენილო, ხაც ტყვიას ესურიო და მეტი რა უნდა გეკნა? იგივე არის აკა. დააბრმავა, იმიტომ რომ თვითონვე მიჩივა. მერე თავისმა ადვოკატებმა თვითონვე გააგზავნეს. ის მე უნდა გამეკეთებინა ყველაფერი, მაგრამ თვითონ გააკეთეს, გააგზავნეს იქ მოთხოვნა, მაგრამ იცოდა რომ განადგურებულია. ეს ხო პასტანოკაა და ის კი ვეღარ იფიქრეს რომ საბუთები რო არ არის, ადამიანები ხო არიან. მერე რა საბუთი არ არის? სასამართლო პროცესი ზუსტად ეს არის, რომ მე მოვიყვან დამლაგებელს, რომელმაც როგორ იხსნება მკვლელობები ცნობილი ფაქტების შემთხვევით დანახული ადამიანები. და ვინ იქნება ეს ადამიანი, რომელიც შევიმოწმე? ვანო მერაბიშვილი. მე მოვითხოვე პროცესზე ვანო მერაბიშვილის მოწმეთ მოყვანა და ვერ მითხრა უარი მოსამართლე. აი ხლა ამ პროცესს რაღაც შედეგი ექნება. შენ რა გინდა ხლა მოიშოვე ეს პროცესი თავიდან და დაგანებონ თავი თუ გირჩევნი ეს რაღაც? არა მე რაღაცა გადააქციოს არ დავამთავრე. მე ამ პროცესს არ დავამთავრებ, იმიტომ რომ მე ამ პროცესზე წარვადგინე 31 სახელწოდების არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელშიც სულ ყველაში სათავეში დგანან ძველი ნაცისტები. მე შევეცდები, რომ ამ პროცესში დავანახო ქართულ საზოგადოებას, ვისაც კიდე ამის სურვილი აქვს და ამა თუ იმ ასე ვთქვათ ვითარების გამო დარჩა ან სიბნელეში ან ის ნაცრისფერი სათვალეები უკეთია, რომ ვერაფერი ვერ დაინახოს, რომ ეს არის ბანკიერი სისტემა, რომელიც დღემდე გრძელდება. არანაირი პოლიტიკური პარტია, არც ევროპული საქართველო და არც ნაციონალური მოძრაობა არ არიან და ის უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელთა სახელი დასმენები მიდის პირდაპირ ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში და მთელ მსოფლიოში და რომელიც ძირს უთხრიან საქართველოს სახელმწიფოს, არა ივანიშვილს, ქართულ ოცნებას, არამედ ჩვენ სახელმწიფოს. და მაგალითად ისეთი, რასაც აკეთებდა კანდელაკი, რომელიც დადიოდა და ევროპარლამენტის დეპუტატებს თხოვდა რომ ვიზა რეგულარიზაცია არ მიიღო, არ მიეცათ საქართველოს. ეს ხო ფაქტია, ეს ხო დადასტურებული ფაქტია. მაგალითად ლალი ფაფიაშვილმა, რომელსაც საერთოდ თვალით არ მინახია არასოდეს და პირველად მივაქცია ყურადღება, იმიტომ რომ ისეთი რამე თქვა რომ ყურადღება მივაქცია. გამოვიდა და თქვა რომ როდესაც ახლა სტრასბურგში სასამართლოს არჩევნებზე გასაუბრება ჰქონდა, ძირითადად კითხვებს სვავდნენ იმ წერილების საფუძველზე, რომელსაც აი ეს 31 ორგანიზაცია აგზავნის, კიდე მიტმასრული ერთი ისა რა ქვია 10 კიდე იქ ფონდო 40 არამსამთავრობო ორგანიზაცია 20 პარტია სამარცხვინო. აი შეკითხვა მაქვს რა, ესე იგი მიშას ნარატივის სამი ძირითადი საყრდენი რა, პოლიტიკური რაღაცა ჯგუფები, NGO-ები, ამ ორივე ზეგლაპარაკი და მესამე მედია. აი შენს სულ გაქხომა რა, აი ბოლო პერიოდში გასაკუთრებით მედიის მიმართ კრიტიკული დამოკიდებულება. აა მახსოვს რა ეს კადრები, როცა შენ ესე მიკროფონი მასქები რა. მაგრამ აღმოჩნდა რომ მარტო მიკროფონი და მარტო ლოგო არ არის. ამ ეს ლოგო იძლევა კამერტონს და მე სხვა მედიაც. რა თქმა უნდა იმეორებს ამ ნარატივს. ეს ჩვენი მედია პრაქტიკულად ხოლოს მიშას ნარატივშია. აი რამდენად არის ეს მიშას ნარატივის სხვა საქმეა? Ну, ესე დავარქვა. მიშას ნარატივი უფრო გასაგები იქნება. რა თქმა უნდა, ესე იგი მედიის ბრალია ის, რომ ქართულმა საზოგადოებრივმა აზრმა ხო მიხეილ სააკაშვილი არ ჩამოწერა და დაიწყება სარდი. შეგილი ამის ახსნა. რა თქმა უნდა, მედია არის ყველაზე დაბალ საფეხურზე საქართველოში, ყველაზე დიდი ლოდი საქართველოს სახელმწიფოზე ეს არის მედია, იმიტომ რომ ეს მედია ამათი შექმნილია. ამათმა მოიგონეს ეს მედია და ანი პაშირიალი
ქართულად როგორ არის? ახალისებას აკეთებდნენ. ახალისებას აკეთებდნენ აი ესეთი ადამიანები. ნაკლულები, ცუდი გაგებით კი არ ვამბობ, ამას შეურაცხყოფილად არ მიიღოს არავინ და ეხლა მე ომბუდსმენი მიჩივის, რომ ადამიანის უფლებებს ვარ ვარო. მარა, ისე აი ზუსტად ეგეთ აი შეხედეთ რა, შეხედეთ. გაზეთები არ წაკითხვა არ შეიძლება და მთე შეიძლება ეხლა თქვენ ამერიკაში ნამუშევარი ადამიანები ბრძანდებით ეხლა. ამდენი წყაროს საინფორმაციო, ამდენი მაუწყებლობა, ამდენი გაზეთი, რამდენი ციკარი ალბათ არსად არ არის. გაგიგია რომ ყველა ნეგატივზე იყო საწყობილი, ყველაფერი შეიძლება რომ ახალი ამბები, ცენტრალური ამბები ახალი იწებოდეს ადამიანების სახლში, ძოლი, ჯვარი, ივახჭმეს ტელევიზორში ჩართეს და დღეს 77 კაცი გადატრიალდა გაეყათ მუსლიმები რაღაც არა ამერიკაში მედია ორიენტირებულია ინფორმაციაზე. ხო და კი მარა ეს ინფორმაციას როგორ იქნება დალაგებული ამასაც ხო აზრი აქვს. რატო ტეხავს ამერიკის მედია ეჭვის ამერიკის პრეზიდენტს? რატო ტეხავს ქართულ მედიაში ინფორმაციის უნებაზე კარგი თქვა თუ მართლა ფიქრობთ რომ კარგია? იმიტომ რომ ეს არის დღეს სტანდარტი რომელიც დააწესა ლაშა ტუღუშმა გორიძემ და ესენი მაგათ გონიათ რომ ეგ არის სტანდარტი რა რომ დღეს არის ნეგატივი არის თავარი მამოძრი რა თქმა უნდა გარკვეულწილად იმისთვის რომ გაყიდვადი იყოს შენი ინფორმაცია და იმისთვის რომ ეს ბიზნესი იყოს გარკვეულწილად რა თქმა უნდა ბუნებრივია რომ ადამიანის ბუნება ისეთია რომ ცუც უფრო კარგად იღებს ვისაც ვიდრე კარგს ეგ გასაგებია მაგრამ ზომა წონა ხო უნდა იყოს ყველაფერში მე ვთვლი რომ და ამას მომაღლა ვაცხადებ და ვთქვათ არ მერიდება მაგისი რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი რომელიც ჩემ ცხოვრებაში შემხვედრი არის ძინაევიჩი მე ძალიან ბევრი ფიგურა სამ ამერიკის პრეზიდენტს ვიცნობ პირადად სხვადასხვა ქვეყნის პრემიერ-მინისტრებს ვიცნობ დენ სიაოპინი ყავს ნანახი და მე ვფიქრობ რომ ქართველი დენ სიაოპინია აი დენ სიაოპინია საქართველოსთვის მაგრამ ამას თავი გავანებოთ მის მნიშვნელობას ის რაც დღეს ჩინეთში ის დენ სიაოპინმა დაიწყო და წარმოიდგინე როგორ გადაიყვანა იმ სოციალისტური ჭაობიდან ნელ-ნელა ჩინეთი ტრანსფორმაციი წლების მანძილზე აგრეთვე განიქნებოდა მადლი გადმოვევა ჩვენს მასშტაბების სხვადასხვა ჩვენ არ გვიკითხება არავინ როგორ განახლდა მომფერო მეუსაბრობამდე ხო და საქართველოსა არის იგივე არის ახლა მაგრამ მე ამას არ ვლაპარაკო მე ვამბობ ელემენტარულ რამ ესე რამ დააბრმა და დააყრვა ეს ქართული საზოგადოება რომ ადამიანს რომელსაც მილიარდ ნახევარია ქველმოქმედებაში დახარჯული წმინდა წლის ქველმოქმედებაში და აგერ თავისუფლების მოედანზე პუშკინის სკვერი რომელსაც პერფორმანსებს მართავდა ანტი რუსულს ეს ბოგანოები ესენი რომ კულტურას და პოლიტიკას ერთმანეთთან ვერ არჩევენ მაშინ შეკაიდეთ მამიშვილო აქ ცეცხლი უნდა კონდეს დასავლეთ საზღვარზე და აღმოსავლეთ ყველა საზღვარზე ვერ გავიგე ჩვენ უკეთესი მეზობლები გვყავდა როდის მე ნაკლები სისხლი დაღვარეს ჩვენი მაგრამ გონება ხომ იმის არ იყოს იქ პერფორმანსები ახლა იქ ციგნის სიმაზე მაგასაც თავი დავანებე პუშკინის მწერის ბუდე ერთი რა მიშა სააკაშვილის დადგმული აუზი თუ რაღაცა შადრევანი დღეს კატასტროფული ყველა ქალაქში ერთნაირი შადრევანი და თბილისში 4 ერთნაირი იმის მეტი არაფერი არ არის ეხა გეუბნებიან რომ იმ ადგილის ქვეშ იღებს კომპანია ამ ადგილს იმის ქვეშ აკეთებს სამსართულიან სადგობს 200 მანქანაზე აქ 30 მანქანა წლის ეტევა კეთილმოწყობილი იქნება და ერთ-ერთი საუკეთესო სასტუმრო არა მარტო თბილისში, სოფლიოში ერთ-ერთი და უნიკალური ამბით, რაც ჯერჯერობით არავის არა ახლოს ზემოთ იქნება სადგური, რომლითაც პირდაპირ მოხდები საოცარ ბუნებაში, ხევში, ყველაფერი ამას თავი დავანო. ამის წინაამდე გამოსვლა. ცივილიზებულ საზოგადოებაში ქვეყანაში სადაც ხალხს გონება აქვს და პრეტენზია გააჩნია იმაზე რომ უდიდესი ხალხი და ამის ტირაჟირება ისე როგორც ეს ტირაჟირებულია ქართულ პრესაში რომელ პრესაზე რაზე ვლაპარაკო ღმერთი თუ ადამიანს ჯის ჩემი ღმარწმენი უმადურსაც უმადურზე უბედური ადამიანი დაუნახავო უბედური ადამიანი ამ ქვეყანაზე არ დადის იმას შეიძლება თავისთავად ბედნიერი გონება არის საწუნავი კაცია დაუნახავი და უმადური კაცი კაცი რო სიკეთეს გააკეთებს და ბოროტებით უპასუხებ. ძალიან ძუმეთ არის შენი საქმე.